ერთ თვეში საშუალოდ ქალების 50% და კაცების 70% აკმაყოფილებს საკუთარ თავს მასტურბაციით. მაგრამ რა მოხდებოდა რომ თქვენ შეგეწყვეტათ ეს საყვარელი საქმიანობა სამუდამოდ? ერთი კვირის შემდეგ კაცების ტესტოსტერონი იზრდება 40%-ით. ასეთი რიცხვი მითითებულია 2003 წლის ცდით, რომელმაც მიიქცია მსოფლიო პრესის ყურადღება. და ამას უკვე ნაწილობრივ მივყავართ ნოუფაპის საზოგადოებისკენ. ფაპი მასტურბაციის სლენგია და პირდაპირი თარგმანით ნიშნავს ძრევას. ნოუფაპის მოძრაობის მხარდამჭერები გამუდმებით ამტკიცებენ სექსუალური აქტივობის გაუმჯობესებას და სპერმის აქტივობის ზრდას, ამასთან ერთად მოტივაციის, ბედნიერების და თვითმოყვარეობის გრძნობის ზრდას. მაგრამ რამდენად მართალია ეს ყველაფერი? საზოგადოებრივი მაუწყებლობის უმეტესობას არ უხსენებია, რომ იმ დროს, როდესაც დაში აღინიშნებოდა ტესტოსტერონის ზრდა პირველი კვირის განმავლობაში, იგი დაუბრუნდა თავის ჩვეულ დონეს მერვე დღისთვის, ყოველგვარი მიზეზის გამო. სხვა კვლევებმა კი ვერ აღმოაჩინა სხვაობა იმათ შორის, ვინც რეგულარულად მასტურბირებს და იმათ, ვინც თავს იკავებს ამისგან. სექსუალური აქტივობის გადმოსახედიდან მასტურბაციისგან თავის შეკავება არაუმჯობესებს სპერმის ადრეულ ამფრქვევას. მასტურბაციის გარეშე სამი კვირის შემდეგ კვლევამ დაადასტურა, რომ ეაკულაციის დრო იგივე იყო და სპერმის ხარისხიც ისეთვე დარჩა. აღმოჩნდა, რომ ვინც მასტურბირებდა უფრო ხშირად, მის სპერმას აღმოაჩნდა უფრო ძლიერი შოლტი, რაც ზრდის ნაყოფის ჩასახვის ძალბატობას, ანუ ფერტილურობას. ამასთან არსებობს თეორია, რომ თუ ადამიანი არ მასტურბირებს დიდ ხნის განმავლობაში, ეს იწვევს ძველ ძილს, ანუ პოლუციას. ეს არის სპერმის ამოტუმბვის მექანიზმი, კაცების 83%-ს და ქალების 37%-ს ცხოვრებაში ერთხელ მაინც გამოუცდია ეს. მაგრამ ამ მოვლენის ზუსტი მიზეზი ჯერ არ არის დადგენილი, რადგან არ ჩატარებულა საკმარისი კვლევები. აღსანიშნავია, რომ კაცებში სპერმის შეკავების დროს სპერმატოზოიდები შეიძლება დაიშალონ, ხოლო საკვები ნივთიერებები დაუბრუნდება ისევ სხეულს. მასტურბაციისადმი მიჯაჭულობა მართლაც რეალურია და ამ ჩვევის შეწყვეტამ შეიძლება იმოქმედოს თქვენს მოტივაციაზე, თვითმოყვარეობასა და ბედნიერებაზე. მასტურბაცია ზრდის დოფამინის და სეროტონინის ნეიროტრანსმიტერების გამოთავისუფლების დონეს, რაც მოქმედებს ტვინზე. ამიტომაც აქ ხვდებით ერთ პრობლემას. გამუდმებითი მასტურბაცია იწვევს დიდი რაოდენობით დოფამინის და სეროტონინის გამოთავისუფლებას, რაც იწვევს ტვინის დესტაბილიზაციას სპეციფიური ნეიროტრანსმიტერით, და ამ დროს ტვინი ითხოვს უფრო დიდი რაოდენობით დოფამინს და სეროტონინს, რათა იგრძნოს კმაყოფილება. ამიტომაც, თუ თქვენ შეწყვეტ მასტურბაციას, ტვინი უფრო მგრძნობიარე გახდება ამ ორი ნეირომედიატორის მიმართ. მაგრამ მეცნიერება მასტურბაციაზე ამტკიცებს, რომ მას შეუძლია გაუმჯობესოს ძილი, შეამციროს სტრესი და ტკივილი, და ასევე გაძლიეროს იმუნური სისტემა. კაცებში იგი ამცირებს პროსტატის კიბოსაც კი. მამაკაცებზე ჩატარებული ეს კვლევა დასარგებელი არ ადასტურებს იმას, რომ ქალების სორცხუბილისა თუ მარგალიტის გაპრიალება აძლევს მათ რამე უპირატესობას. ამიტომაც თუ თქვენ გადაწყვეტ მასტურბაციის შეწყვეტას პირად მიზეზებით, იმოქმედეთ. ზოგი ამბობს, რომ ეს ძალიანაც კარგია, მაგრამ ნაწილისთვის მასტურბაცია არის ჯანსაღი საქმიანობა, რომელიც დამტკიცებულია მეცნიერული ფაქტებით.